ისტორიულად ძალიან გამორჩეული დღეა ჩვენი საქართველოსთვის, ქართველებისთვის და რომ არა ესეთი დღეები, რომ არა ესეთი სულისკვეთება ჩვენი სარწმუნოებისათვის თავდადება, ჩათვალეთ რომ როგორ ჩვენ ერი არ ვიარსებებით და ვერ გადავრჩებოდით. ბატონ ნიკოლოზ, თქვენ პარალელი გააავლეთ და ეს პარალელი სწორედაც რომ თუ დღევანდელ რეალობაში ჩვენც გავავლებთ, ჩვენ ათლად დავინახავთ თუ როგორ არათუ 100,000 მოწამე, არათუ შესაძლებელია თითებზე ჩამოსათვლელი ადამიანები იყვნენ ისეთები, როგორიც არიან პრინციპული ადამიანები, რომლებიც თავიანთი სამშობლოსთვის, თავიანთი რელიგიისთვის თავ შესწირავენ. მართალია დღესდღეობით აღარ არის ისეთი, ასე ვთქვათ, ესეთი მიდგომები, რომ თუ რელიგიაზე უარს იტყვით, ვიღაცამ თავი უნდა მოგაჭრას და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ დღევანდელი ეგრეთ წოდებული ის საზოგადოება, რომლებიც LGBT საზოგადოებას წარმოადგენს, ფაქტიურად მსგავსია და მსგავსი, ესე ვთქვათ, სიკვდილიანობით გამოირჩევა. აქ გასათვალისწინებელია, რომ დღესდღეობით საქართველოშიც ანალოგიურად ხდება მოწოდება, იმის პროპაგანდა, რომ ჩვენი რელიგია რაც შეიძლება ნაკლებად უნდა იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მეტი ყურადღება უნდა დაუთმოთ სხვადასხვა სოდომისტურ თუ რაღაც მსგავსი ტიპის მიდრეკილებებს. მოგესალმებით, სულ ახლა ხან საქართველოში აღინიშნა ეგრეთ წოდებული ჰელოინის რიტუალი, სამწუხაროდ ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაესწრო ამ ჰელოინის რიტუალს. მოგესალმებით, ეს ჰელოინის რიტუალი ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოდის და აი ამ ქვეყნიდან ბევრ ქვეყანაში გავრცელდა და ეს რიტუალი არის სახური ეშმაკის და სხვა არაფერი. მოგესალმებით, იქ აი ამ რიტუალში არსებული ადამიანები თუ რა ფორმით იმოსებიან და თუ რა, ესე ვთქვათ, რას დაემსგავსებიან ხოლმე, როდესაც მაგალითად ზოგს რქები ადგას თავზე, ზოგს რაღაცა გოგრის, გაბრაზებული გოგრის სახე აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სწორედაც რომ მიანიშნებს იმას, რომ საქართველოში მსგავსი ტიპის საზოგადოება ფეხს იკიდებს, როგორიც არის მაგალითად აი ესეთი მოძრაობები, ესეთი სექტური მოძრაობები და რაც არ უნდა სამწუხარო ფაქტი იყოს, ასევე შეფარვით ხშირად ხედავთ ხოლმე ჩვენს ქალაქში მაგალითად დადის ხოლმე ესეთი მანქანები, სარეკლამო მანქანები, რომელსაც აწერია Hells და 3-6-იანი ეგრეთ წოდებული, ანუ ენერგეტიკულ სასმელებზე არის ხოლმე ეს წარწერები და სწორედაც სხვა არაფერია თუ არა, ანუ ეს სატანისტური მიდგომები და ამიტომ ამ ყოველივეზე აუცილებელია რომ ჩვენ დავფიქრდეთ თუ რამდენი გამოწვევა არის დღეს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ უნდა დავფიქრდეთ რომ რაოდენ მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე და რო არა დღევანდელი დღე ჩვენ დღეს ვერ გადავრჩებოდით. დარწმუნებული ვარ რომ სწორედაც ესეთი ქართველების წყალობით დგევართ ჩვენს ფეხზე.